სამცხე ჯავახეთის სახელმწიფო უნივერსიტეტის დაარსებიდან 25 წლის იუბილე აღინიშნა. დღის განმავლობაში დაგეგმილი სპეციალური ღონისძიებები პავლე ზაზაძის სახელობის საკონფერენციო დარბაზში გაიხსნა. აკადემიური საბჭოს გაფართოვებულ სხდომაზე უმაღლესი საგანმანათლებლო დაწესებულების ადმინისტრაციამ 4 პროფესორს საპატიო დოქტორის წოდება მიანიჭა. ტიტული მიიღეს აკადემიკოსმა როინ მეტრებელმა და ივანე ჯავახიშვილის სახელობის თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის რექტორმა ვლადიმერ პაპავამ. როგორც აკადემიურმა საბჭომ განმარტა ახალციხესა და ახალქალაქში უნივერსიტეტის დაარსებისთვის ამ ორ ადამიანს მნიშვნელოვანი 25 წელი ისტორიისთვის არ არის დიდი დრო, მაგრამ ერთი უმაღლესი სასწავლებლისთვის მნიშვნელოვანი პერიოდია. ამ 25 წლის მანძილზე ძალიან ბევრი გადაიტანა უნივერსიტეტმა, ბევრი სიკეთე და ბევრი სირთულეები ჰქონდა მას, მაგრამ დასახურება მისი ის არის, რომ ბევრი ახალგაზრდა გაიზარდა, გაიზარდა ღირსეული, კარგი სპეციალისტი და დღეს ქვეყანაში შრომობენ ისინი და ამ თავისი შრომით საკუთარი წვლილი შეაქვს ქვეყნის სიცოცხლის საქმეში. მე არ შემიძლია არ ვთქვა, რომ მადლიერი ვარ დიდი საბჭოს თანამშრომლებისა, საბჭოს წევრებისა, რექტორისა, რომლებაც მე საპატიო დოქტორად ამინიჭეს. შემთთვის ეს ძალიან მნიშვნელოვანი გახდა, მნიშვნელოვანი იმიტომ, რომ ჩემი ცხოვრების მნიშვნელოვანი ნაწილი დაკავშირებულია ამ უნივერსიტეტთან. მაშინ, როცა მე ვიყავი თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის რექტორი, იმ პერიოდში ჩამოყალიბდა ეს უნივერსიტეტი, დავაშკაცა და გაიზარდა და მე მიხარია, რომ დღეს იგი წარმატებული გახდა. და პრაქტიკულად საქართველოს დამოუკიდებლობის აღდგენასთან ერთად განვითარდა ეს უნივერსიტეტი. აქ სიმბოლური ერთი რამეა: ივანე ჯავახიშვილის სახელობის თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტი, საქართველოს პირველი დამოუკიდებლობის აღდგენის, სახელმწიფო დამოუკიდებლობის აღდგენის დროს დაარსდა, სამცხე ჯავახეთის უნივერსიტეტი აი მეორე დამოუკიდებლობის აღდგენის დროს. აქ რაღაც პარალელია. თანაც ჩვენ ყველამ კარგად ვიცით, რა წვლილი მოუძღვის თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტს სამცხე ჯავახეთის სახელმწიფო უნივერსიტეტის განვითარებაში. ყველა სულოცავ, რაც შეეხება საპატიო დოქტორის წოდებას, რომელიც დღეს მე გადმომეცა, ეს შეხვდით ძალზე საპატიო. საპატიო, რადგანაც ეს არის ქართულ უნივერსიტეტებს შორის უნივერსიტეტებიდან პირველი დიპლომი, რომელიც მე მივიღე საპატიო დოქტორის და ამას განსაკუთრებით ვაფასებ. სამცხე ჯავახეთის უნივერსიტეტის საპატიო დოქტორის წოდება არამხოლოდ ქართველ აკადემიკოსებს, არამედ უცხოელებსაც მიენიჭათ. არტაანისა და ართვინ ჭოროხის უნივერსიტეტების რექტორებმა რამაზან ქორქმაზმა და მეჰმედ დუმანმა ორი ქვეყნის უმაღლეს საგანმანათლებლო დაწესებულებების ურთიერთობისა და მჭიდრო კავშირის აუცილებლობის შესახებ ისაუბრეს. მე ვფიქრობ, რომ ეს არის სიმბოლურად გადმოცემული, რომელიც მიგვითითებს კავკასიაში ჩვენს მეგობრობაზე და ჩვენს კეთილმეზობლურ ურთიერთობებზე. კავკასიის გასაღები, ეს არის თურქეთ, საქართველო, აზერბაიჯანის ურთიერთობები. თუ ეს ურთიერთობები არ დაირღვევა, მაშინ კავკასიაში მშვიდობა იქნება. აი, შეგილდე საინ დოსტუმ რამაზან ბეინდა იფადეთი იგიბი. კავკასიის უნივერსიტეტების ასოციაციის ჩამოყალიბებაში ჩვენ უნივერსიტეტმა, ართვინის უნივერსიტეტმა მიიღო მონაწილეობა, ისევე როგორც სამცხე ჯავახეთის უნივერსიტეტ, მარტანის უნივერსიტეტმა და სხვა უნივერსიტეტებმა. მას შემდეგ, რაც ჩვენ ხელი მოვაწერეთ ასოციაციის ჩამოყალიბებას და ჩამოყალიბეთ, ურთიერთობები ჩვენს უნივერსიტეტებს შორის სწრაფად განვითარდა და მე ვფიქრობ, რომ მისი კიცე ნაბიჯებით განვითარებისკენ უნდა წავიდეთ. უნივერსიტეტასთანაკი ილიშკერემიზე სუმუთ ადმნარლა. როგორც უნივერსიტეტის რექტორმა განმარტა, უმაღლესმა დაწესებულებამ 25 წლის განმავლობაში მნიშვნელოვანი გზა განვლო მეცნიერებასა და საგანმანათლებლო საქმეში. ადმინისტრაციამ საპატიო დოქტორები გარკვეული პრინციპის გათვალისწინებით დაასახელა. საპატიო დოქტორობა, როგორც წესი, უნივერსიტეტის უკვე ჩამოყალიბებულ გარკვეულ პრინციპებს ემყარება, რომ ის ადამიანები, რომელთაც უნივერსიტეტის წინაშე განსაკუთრებული დამსახურება აქვთ და სამომავლოდაც საურთიერთობო და მათთან ეს გაგრძელდება, აი ასეთ ადამიანებს, ასეთ პროფესურას და არამარტო პროფესურას გადავწყვიტოთ, რომ მივანიჭოთ საპატიო დოქტორის წოდება. და პირველი სხვათაშორის საპატიო დოქტორი ჩვენი იყო მეუფე თეოდორე და აი დღეს იყო კიდევ 4 დოქტორის დამატება. ეს იმიტომ, რომ 25 წლის იუბილეა და ერთბაშად აი 4 დოქტორი ჩვენთვის დიდი შენაძენია ძალიან. გარდა საპატიო დოქტორების დასახელებისა, უნივერსიტეტის ადმინისტრაციამ მადლობის სიგელი გადასცა საქართველოს საპატრიარქოს წმინდა ადრია პირველწოდებულის სახელობის ქართული უნივერსიტეტის რექტორს პროფესორ სერგო ვარდოსანიძეს.
უნივერსიტეტის საიუბილეო თარიღისადმი მიძღვნილმა ღონისძიებებმა ახალციხიდან ახალქალაქში გადაინაცვლა. უმაღლესი დაწესებულების მესამე კორპუს განათლების და მეცნიერების მინისტრი ესტუმრა. შეხვედრა უნივერსიტეტის რექტორმა მერაბ ბერიძემ გახსნა. მან სტუდენტთა საერთო საცხოვრებლის მნიშვნელობაზე ისაუბრა. რექტორის თქმით, 200 სტუდენტზე გათვლილი შენობა, რომელიც სამინისტრომ დაახლოებით 800,000 ლარი დააფინანსა, ჯავახეთში სწავლის მსურველ ახალგაზრდებს მეტ სტიმულს მისცემს. იდეა იქცა რეალობა. ცოტა არ იყო, ჩვენ გამოგვიყვეს 852,000 ლარი. იმ პერიოდში და ახლაც ქვეყნისათვის ეს სერიოზული თანხაა. მაგრამ ჩვენც არაუშავს, ვიშრომეთ ისე, მშენებლებმა იშრომეს ისე, რომ რეალური შედეგი მივიღეთ. ჩვენი ბავშვები ელოდები იანვრიდან უკვე ჩავასახლებთ თითოეულ ოთახში სტუდენტობას. ძალიან მნიშვნელოვანია მთელი ქვეყნისთვის, რა თქმა უნდა, ეს რეგიონი და ამ რეგიონის განვითარება და განათლების საკითხები. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ ამ რეგიონში უნივერსიტეტს ნამდვილად აქვს წამყვანი როლი. ეს სწორია და კარგია, რომ აქედან დავიწყეთ მუშაობა. იმიტომ რომ პირველი შედეგები თუ აქ დავინახეთ, დანარჩენი შედეგები იქნება აბსოლუტურად თანდელი. უნდა მივახციოთ ჩვენ იმას, რომ უნივერსიტეტი მივიყვანოთ ისეთ კონდიციამდე, რომ მან შეძლოს და მოემსახუროს მთელ რეგიონს. შეხვედრის შემდეგ სტუდენტთა საერთო საცხოვრებელი განათლებისა და მეცნიერების მინისტრმა და უნივერსიტეტის რექტორმა ოფიციალურად ერთობლივად გახსნეს და იქ არსებული პირობები მოინახულეს. შენობა თანამედროვე სტანდარტებით არის აღჭურვილი, ოთახების გარკვეული რაოდენობა შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირთა საჭიროებებს მორგებულია. 200 სტუდენტს საბოლოო ჯამში, მაგრამ ჩვენ მხოლოდ პირველი სართული დავაგამოთ. ამჯერად რაღაცას ვიზამ, არა, არ ცდები ბავშვებს ჯერო. ახალი სამზარეულო. თვითონ სამზარეულო რამდენობა ხსენობს? არა, სამზარეულო სართულზე. სართულზე სამზარეულო. რომელსაც არის სამზარეულო, მე ორი. ყველა სართულს თავის სამზარეულო აქვს, უკვე გადაგებული ეს ყველაფერი. მაციურებიც. ანუ ის ელემენტარული ყველაფერი არის, რაც საჭიროა სტუდენტი მოიქცეს და რეგიონიდან სხვადასხვა კუთხიდან შეძლებს უნივერსიტეტი მოიჭიდოს როგორც სტუდენტი, ასევე პროფესორ მასწავლებელი, რომელიც გრძელვადიანი პერიოდით შეიძლება რომ იმყოფებოდეს უკვე აქ და ჩართული იყოს საგანმანათლებლო პროცესში. ამიტომ ვფიქრობ ამ კუთხით ძალიან მნიშვნელოვანია მათ ულოცავ ამ საიუბილეო თარიღს და წარმატებას და განვითარებას უსურვებთ. არის თანამედროვე მოთხოვნების დონეზე, ყველაფერი არის გათვლილი, ასე რომ ძალიან სერიოზულ შედეგებს ველოდებით. აი ამ საერთო საცხოვრებლის გახსნის შემდეგ შედეგებში გულისხმობ სტუდენტების ჩვენსკენ უფრო მეტად წამოსვლას. მე დარწმუნებული ვარ, ახალქალაქის ნაწილს, სამცხე-ჯავახეთის უნივერსიტეტის ახალქალაქის ნაწილს სტუდენტი არ მოაკლდება. საამისოდ ჯერჯერობით არის ბევრი საქმე გაკეთებული, მაგრამ თავს ასევე მომავალ წელს გეგმავთ. ეს გახლავთ აი ამ კორპუსის რემონტი, რეაბილიტაცია. ეს მეოთხე კორპუსი იქნება სამცხე-ჯავახეთის უნივერსიტეტის და ამასთან ერთად როგორც უკვე ნახევრად ხუმრობით აქაურ ხელისუფლებასთან ვთქვით, შემოსასვლელი გზა და ეზოს მოწესრიგებას პირდება ადგილობრივი ახალქალაქის მუნიციპალიტეტი, მე ძალიან გახარებული ვარ. სამცხე-ჯავახეთის უნივერსიტეტის მესამე კორპუსში სტუდენტთა საერთო საცხოვრებლის ოფიციალურ გახსნას პროფესორ მასწავლებლები, სტუდენტები, განათლების სფეროსა და ადგილობრივი თვითმმართველობის წარმომადგენლებიც დაესწრნენ. უნივერსიტეტის 25 წლის იუბილეისადმი მიძღვნილი ღონისძიებები დღის ბოლოს გრანდიოზულად დასრულდა. მესხეთის სახელმწიფო დრამატულ თეატრში დასკვნითი საიუბილეო საღამო გაიმართა. იგი უნივერსიტეტის რექტორმა გახსნა. მერაბ ბერიძემ უმაღლესი საგანმანათლებლო დაწესებულების დაარსებიდან დღემდე პერიოდი მიმოიხილა და ფართო აუდიტორიას მათი საქმიანობის შესახებ ამბობს. თავიდანვე ავიღეთ ჩვენი მოღვაწეობის პრინციპად რეგიონის პრობლემებზე მუშაობა. სამცხე-ჯავახეთი მხოლოდ ახალციხე არ არის. მთელი 12 წელი მომანდომებ მუშაობას, რომ შექმნილიყო კიდევ ერთი დანაყოფი ივან ჯავახიშვილის სახელობის სახელმწიფო უნივერსიტეტსა ჯავახეთში, ახალქალაქში, მართლაც უნივერსიტეტის რექტორის, ბატონ ჯოენ მეტრაველის აქტიური მხარდაჭერით და დახმარებით, მაშინდელი საქართველოს პრეზიდენტის ედვარდ შორნეს და თანადგომის 2002 წელს გაიხსნა კიდევ ერთი ფილიალი. უნივერსიტეტის დაარსების იუბილეზე იმყოფებოდა განათლებისა და მეცნიერების მინისტრი, ასევე სასულიერო პირები, სამხარეო და ადგილობრივი თვითმმართველობის წარმომადგენლები.
ის რაც დღეს უნივერსიტეტს გააჩნია, მისი გამოცდილებით, მისი მატერიალურ-ტექნიკური ბაზით, მისი ადამიანური რესურსით, ნამდვილად აძლევს იმის საშუალებას, რომ იფიქროს უკეთეს მომავალზე და იფიქროს მომავალ წარმატებაზე. რა თქმა უნდა, ჩვენ იქნებით კონკურენტით, რა თქმა უნდა, უნივერსიტეტები იქნებიან თქვენი პარტნიორები იმისათვის, რომ ჩვენ ერთობლივად მოახერხოთ და საუკეთესო შედეგები დავდოთ. ეს 25 წელი მართლაც არ იყო დიავარით მოფენილი, უფალს გადავალებ და ცოტასე ისეულად ჩავწვლებით ამ 25 წელს, მაგრამ შედეგმა არ დააბრუნა ეს ერთ-ერთი წარმატებული უნივერსიტეტია. ესი კურსდამთავრებულები მართლაც თამამად მოღვაწეობენ საჯარო სექტორში, ასევე კერძო სექტორში. ამავდროულად მინდა მიუმოცოს 25 წელი იუბილეს სტუდენტებს და ამ ტრიბუნიდან მინდა მოგმართოთ, რომ მეტი ისწავლეთ, მეტი იღვაწეთ, რომ კვალიფიციური კადრი ყავდეს რეგიონს და ზოგადად ქვეყანას. და ამ 25 წელმა თითქმის მთლიანად ჩემს თვალწინ გაიარა რაღაცა ისე მოგვიწია, რომ ერთდროულად ჩამოვედით ჩვენ ახალციხეში. მე 1989 წელს მოხვდი ახალციხეში და 90 წელს გაიხსნა ეს უნივერსიტეტი და მე მითხრა, რომ ჩვენთვის ბერენისთვის, რომელიც საფარის მონასტერში მოღვაწეობდით, ეს უნივერსიტეტი განსაკუთრებულ ადგილს წარმოადგენდა. ჩვენ ხშირად ვსტუმრობდით უნივერსიტეტს და უნივერსიტეტის პროფესორები და უნივერსიტეტის მოსწავლეები ხშირად ვსტუმრობდნენ საფარის მონასტერს. ფართო აუდიტორიის წინაშე წარსდგნენ უნივერსიტეტის სტუდენტებიც. მათ უმაღლეს საგანმანათლებლო დაწესებულების როლზე ისაუბრეს და აღნიშნეს, რომ აქ მიღებული ცოდნა მათი განვითარების საწინდარია. უკვე 25 წელია, რაც უდიდეს როლს ასრულებს ჩვენი უნივერსიტეტი ახალგაზრდების განათლების და პიროვნებებად ჩამოყალიბების კუთხით. მთელი ამ დროის განმავლობაში, როგორც მოიხსენებათ, მან გავლო საკმაოდ რთული გზა. თუმცა საბოლოო ჯამში მოახერხა გამხდარიყო სახელმწიფო უნივერსიტეტი და დაემკვიდრებინა მისთვის კუთვნილი ადგილი. მიხარია, რომ ვარ ერთ-ერთი მთავრობის წარმომადგენელი, ვისაც უსწავლია ან ახლაც სწავლობს ამ უნივერსიტეტში და ატარებს სამცხე-ჯავახეთის სახელმწიფო უნივერსიტეტის სტუდენტის სახელს. ჩვენს უნივერსიტეტში პირველი ნაბიჯები გადავდგე, როდესაც ჩავირიცხენ ქართული ენის მოსამზადებელ პროგრამაზე. ალბათ იმ დროს ერთ წინადადებასაც კი ვერ ვამბობდი უშეცდომოდ, მაგრამ დღესდღეობით ქართულად თავისუფლად ვლაპარაკობ და ვარ წარჩინებული სტუდენტი. ეს არის ქალბატონი. ეს არის ქალბატონი ნათელა ბერიძისა და ყველა ჩემი უსაყვარლესი ლექტორის დამსახურება. მრავალწლიანი გამოცდილების მქონე ლექტორებთან ურთიერთობა სწორედ ეს შედეგი გამოიღო. დასკვნით საღამოზე საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის ილია მეორესა და პრემიერ-მინისტრის ირაკლი ღარიბაშვილის მისალოსი წერილები წაიკითხეს. უმაღლესი საგანმანათლებლო დაწესებულების რექტორმა მოწვეული სტუმრები სამცხე-ჯავახეთის სახელმწიფო უნივერსიტეტის სპეციალური მედლით დააჯილდოვა.